კარაფელს არ ფიქრობ იმის გარდა რომ დასრულების ეტაპი, როდესაც მოდის მართლობის და უდაოთ არის ეს დასასრულის ეტაპი, ადამიანებს რომელთაც არეთმობა ძალაუფლება ეწყებათ სხვადასხვა ტიპის მძიმე გამოვლინებები. მათ შორის არის შეგრძნებები, რომ მთელი სამყარო გებრძვის, რომ თავს გესხმის, მასონები დაქტრიალებენ თავს, კოსმიური ძალები ჩასაფრებულები არ გლობალური ომის პარტი და მთელი სამყარო შენ წინააღმდეგ არის. ამ დროს სინამდვილეში შენი საკუთარი მოქალაქეები, ხალხი, რომელსაც კონსტიტუციამ უწოდა, რომ ეს არის ხელისუფლების წყარო, გეუბნება, რომ აღარ უნდა შენი მართლობა და უნდა რომ გაგიშვას და ამ კონფლიქტში უკვე იწყება ასეთი ტიპის რაღაცა შეგრძნებები, რომლის სერიოზული კომენტირება მიჭირს მე ნდრო ეს უდმივი შეთქმულების თეორია, თავდასხმები, სახელმწიფო გადატრიალებები, რა ვიცი, რამდენი წელი ამ ქვეყანაში მესმის ეს. იმის მიხედვით, ვინ არის ხელისუფლებაში, ვინ მოდის და ვის აღარ უნდა წასვლა და ესე ისე შეიძლება მოხდეს ეს ნობილი ძალიან საყვარელი იგავი რო ამ გელიმგელი, ხო იცი? საფრთხე რო მართლა რეალურად ოდესმე დადგეს, აღარ დაიჯერებ. ისე გაუბრალოვდა და ისე გაფერმკრთალდა ყველაფერი ის რაც შეიძლება მართლა ატარებდეს თავის თავში ნორმალურ შინაარს, აი ისე გაუბრალოეს მათ შორის სახელმწიფო გადატრიალება, შეთქმულება, ტერაქტი თუ თავდასხმა და შემდეგ, რომელსაც ისე იყენებ როგორც აი ყოველდღიურ გზავნილს და მესიჯს, რომ დაუკარგეს ყველაფერს თავისი მნიშვნელობა. ანუ მოკლედ მოქალაქებიც უკვე ხვდებიან ალბათ რომ ეს არის ხოლმე დაშინება ან რაღაც ბიზნეი ივანიშვილის პარანოია რომელსაც მერე დაეწყობა მთელი ქართული ოცნება. ძალიან საფათოა უკვე როდესაც აი ცნობილი გამოთქმა რო არის მეფეს რო ახსენებდნენ რა და ის ხალხიო ხარხარებსო რა განწყობებიაო და იმაზე რაზეც უნდა წუხდე უკვე ადამიანებს ეცინება და ეს არის ფაზა რომლის შემდეგ ნდობა არის აბსოლუტურად გამოცლილი და ნდობაზე თუ არ დგას სახელმწიფო ინსტიტუტები, არაფერი აღარ არის უკვე, აი რაც ახლა სასამართლოს თემაც ხო ეგ არის. დიახ. ხო, როცა იწყებ უკვე სასამართლოს ხელით ოდნავი დისკომფორტი შემქმნელი ნებისმიერი კონსტიტუციური გადაწყვეტილებები. კი ბატონო, აი რა გააკეთა სასამართლოს ხელით? გაოცრება მოხდა. ეს ხო არის თავისთავად უპრეცედენტო, მსგავსი არ ყოფილა, პრაქტიკას ვერ ნახავენ, თუ სადმე არის მსგავსი, მაგალითი მოიტანონ და დადონ. ხო, შეიძლება რომ პირველად შექმნილიყო ამ დროს, როდესაც პრეზიდენტი იყენებს დისკრეციულ უფლებას. და რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, რაც არ გაშღერებულა და მინდა ამაზე გავაკეთო კომენტარი. არასდროს ხო ესეთ გაწყვეტილება არ მიღებულა და რატო ეხლა და რატო არის ეს საგანგაშო თავისი შინაარსით. ჯერ ნახეთ კონსტიტუციური ორგანო იუსტიციის საბჭო რამდენი ხანია უკვე არის კოჭლი, არასრული და არ არის ბოლომდე შემდგარი. და იმის მაგივრად რომ პასუხისგებლობას გზნობდეს პარლამენტი, რომ ამდენი ხანი არღვევს კონსტიტუციას და არ აკომპლექტებს იუსტიციის საბჭოს ის ორი წევრი, როგორ გაიყვანეს პარლამენტი და ხო გახსოვთ რაღაცა ეჭო გარიგება რომ მოხდა ოპოზიციას რაღაცა ნაწილსა და ხელისუფლებას შორის სამწუხარო დიახ ნამდვილად და როგორ გაიყვანეს ის ორი წევრი და ისიც უნდა გაასაჩივრონ მაშინ ამ პრაქტიკით ახლა ყველის განწყვეტილება გასაჩივრებელი იქნება და უკან შემოუტრიალდებათ ეს სიგიჟე ახლა რას გააკეთეს. ეს ერთი რომ არ ფუნქციონირებს 15 წევრი უნდა ყავდეს კონსტიტუციით, ვადა აქვს რა ვადაში უნდა აირჩეს და ყველა ვადა დაარღვია პარლამენტმა. ამაზე არავინ არ წუხს, არ ბოდიშს არ იხდის რომ აი აგერ მანუჩარ კოკოჩაშვილი შეწუხდა. ეხლა ნახეთ კოკოჩაშვილი რომ შეწუხდა, როგორ შეწუხდა მთელი სასამართლო. კოკოჩაშვილმა ერთ დღეს რომ იმართა სასამართლოს დილით, შუა დღეს მოსამართლემ უკვე დაუკმაყოფილა ხალხი წლობით ელოდება რომ როგორმე მისი საქმე განიხილოს ადმინისტრაციულმა და სამოქალაქო სასამართლოს მოსამართლემ. თბილისში ეძებენ თუ ვინმე ნაცნობი ახლობელი, რა ვიცი, რამდენჯერ ჩემსაც მოუმართავდები უნდები რაც მე ამ სასამართლოს ვაკრიტიკებ, გასა ამ თემაზე მაინც ნუ გამაწუხებთ მეთქი. ეძებენ ყველას, ვინც კი დაეხმარება რომ დროულად ბადებში კი არა, თამარ, ბადის გადაცილებით მაინც აუნიშნოს ხდომა. ამ ადამიანმა დილით რო იჩივლა შუა დღეს მოსამართლე მიიღო პირველად სასამართლო პრაქტიკაში ისეთი გადაწყვეტილება, რომ სულ ამოაყირავა კონსტიტუცია. ეხლა კიდევ რა არის აქ ძალიან საინტერესო, რაში არიან ძალიან აი უნიჭოდ გახლართული. დიახ.
Кто саутсари амбавия. Президент Маро из комиссия шекмна, из каношики арцерия. Президент Мага, кетера. А да я масса сюр хтебия не хараса сачибребен. Миси дискрециули уплеба, ерт пирон улат мигос кадетсхот илеба, биниме данишно сабчоши. Кави гетро ес ара мусамартле цеври нервебс моушли да эхла сасамартлоши кланс да ес нервебис мошла цан унда тан ертманец ачонес ро ай зала гуакс ро чвениве сасамартлоши чвен тават вицав чвенс комфортс маграм комиссис гадацкотилеба засачиробен ес комиссия канонит каноши арцерия президент шезло ар шеекмна тамар ес ман ратом гаакета ро ачвена რომ მისი ერთპიროვნული გადაწყვეტილება ერთპიროვნული კი არ იყოს სამდვილე შეიძლება არის გამჭვირვალობის ნამდვილი მაგალითი ის კანონი კი არ არის გამჭვირვალობის მაგალითი აი ეს პროცესი იყო რა ჩვენა რომ დაეყრდნო კომპეტენტური ადამიანების დასკვნას რომლის საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება მაგრამ ეს კომისია კანონში არ წერია და რას ასაჩივრებს ეს ადამიანი პრეზიდენტ შეეძლო საერთოდ არც ერთი წევრი ხო ანუ მიზანი იყო ის რომ აი ეს უფლება ჩამოერთვია მეათ პრეზიდენტის ეს წევრი რაღაც განსხვავებული ხმა არ ყოფილიყო და დამოუკიდებელი ხმა ის გამოვაცილეთ რომ ამბობენ რომ პრეზიდენტისო გადაწყვეტილებაო რა რატო არ შეიძლება გასაჩივრდეს სასამართლოშიო ეს ის გადაწყვეტილება არ არის დისკრეციული გადაწყვეტილება ნიშნავს რომ პრეზიდენტი ერთპიროვნულად იღებს ასეთ გადაწყვეტილებას მაგრამ მან აჩვენა რომ მაღალი გამჭვირვალობის მაღალი საჯაროების გამო კომპეტენტური ადამიანების რჩევას დაეყნო ეხა რას ამბობენ ცი რატომ დაეყნო პრეზიდენტი რჩევას საკონსულტაციო რეკომენდაცია რატომ გაიზიარაო რეალურად ამას ასაჩივრებენ და წარმოგიდგენიათ რა დონის არანორმალურ ვითარებასთან გვაქვს ახლა ჩვენ საქმე რომ იმ პროცედურას ასაჩივრებენ იმ გადაწყვეტილებას რომელიც კანონზე უფრო მაღალი სტანდარტით გააკეთა პრეზიდენტმა ხო და მე ძალიან მიჭერს იურიდიულად. კი ბატონო, აი კაპიტანე, ამის გაგრძელება რა შეიძლება რომ იყოს? მაგალითად გაასაჩივრებს პრეზიდენტი, ან აი როგორ შეიძლება რომ აი ეს გაგრძელდეს ეს პროცესი? არა, ნუ ტრაგიკომიკური ისე მანუ ჩერკოკოჩაშვილი გასაჩივრებს. არა, ნუ ტრაგიკომიკური სურათი გვაქვს ახლა ეს გაწყვეტილება. ვინ არის ეს მანუ ჩერკოკოჩაშვილი? იცით თქვენს არ გაგიგიათ იურიდიულ წრეებში? არ გამსვენია მის შესახებ, მაგრამ მოსამართლეს ბიოგრაფიას ჩავხედე, ძალიან მაინტერესებდა და ნახავდით დავდე კიდე ჩემ გვერდზე რომ მუშაობდა სპეციალისტად, სპეციალისტად სხვადასხვა მომიჯნავე დარგებში, უცებ ხდება მოსამართლე ძალიან მოკლე დროში 2019 წელს და უცებ ხდება კლანის ფავორიტი, იმიტომ რომ სხვანაირად მოსამართლე ვერ გახდებოდა და გასაგებია უკვე რა გადაწყვეტილებას მიიღო, მაგრამ ეხლა ამის გაგრძელება რა შეიძლება იყოს? ესე იგი იუსტიციის საბჭოში ვინც კი დაინიშნა და დაინიშნება ყველა გადაწყვეტილება გასაჩივრდება. მოსამართლეები რომლის შერჩევა მოხდა და მოხდა გაუმჭვირვალეთ და ყოველგვარი პროცედურის დარღვევით ყველაფერი შეიძლება გასაჩივრდეს და აი თვითონ საკუთარ ხაფანგში გაეხოვიან ძალიან ცუდად. და მეორეს მხრივ ეხლა არ ვიცი პრეზიდენტი გამოიყენებს თუ არა ამ გასაჩივრების შესაძლებლობას და ფორმალურად აისარგებლებს თუ არა, არ ვიცი, მაგრამ თავისთავად ეს ამბავი და თავისთავად ეს გადაწყვეტილება ძალიან დაამძიმებს სასამართლოს ისედაც დაზიანებულ ნდობას. და ყველაზე მეტად სასამართლოს ეხა რისიც უნდა ეშინოდეს, არის აი ნდობა გამოცლილი მართსაჯულება, რომლის შემდეგ ადამიანები უკვე სხვაგვარ მოქმედებას იწყებენ. და არჩევნების წინ ასეთი წითელი ნაჭრის ფრიალი და ძალიან სახიფათო ზღვარი გაავლო შენ მოქალაქისთვის, რომელსაც სასამართლო მიაჩნია ჯერ კიდევ ფორმალური სტანციად ვამბობ, არანდობის კუთხით ფორმალურად, რომ რაღაცა პროცედურებს იცავს, ну амасас თუ სრულად მოშლიან ძალიან სახიფათო რამეს მიიღებენ. თვითონ პრეზიდენტის რეაქცია როგორი იყო, ქაბატონო, რა თქვა? ხო, ავიცი, მე მგონი იოლა წარმოსადგენია როგორი შეიძლება და ყოფილიყო. გაბრაზდა უფრო თუ ელოდებოდა. დიდი ხანი არაფერი არ უკვირს, მე მგონი და არც არაფერი ესე ისეთი გადამეტებული ემოციები არ აქვს, მაგრამ
ეს იმას ნიშნავს, რომ რაც გააკეთა, სწორად გააკეთა. სხვა შორის ორივე კანდიდატი იყო ძალიან კარგი, ვინც კომისიამ შეარჩია, ორივე, გიორგი ბურჯანაძეც და კახიწი ქარიშვილიც, და ორივეს კომისიის მხრიდან ჰქონდა მაღალი ნდობა, და სხვა შორის მე მგონი რამ გამოიყვანა, იცით, სასამართლოში არსებული კანიწყობიდან. პრეზიდენტმა მინი ვეტინგის მოდელი შექმნა, აჩვენა, როგორი შეიძლება იყოს მოსამართლეების ვეტინგის პროცესი. და აი ამან დაგვარწმუნა კიდევ ერთხელ, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება მოსამართლეების ვეტინგი, რაც ქართულ ქარტიაში წერია. ეს მოხდება. მოხდება, როგორც აი გახსოვთ თქვენ სასამართლომ, რომ რამდენიმე მოსამართლემ ძალიან კურიოზული ამბავი რომ მოხდა ცოტა ხნის წინ და რო დააჯარიმეს დეკლარაციის არასწორი შევსებისთვის და ეს მოსამართლეები თავენ სასამართლოში რომ გაიხსენთ, ეგ რომ გაასაჯიბრეს. კი, კი, ზუსტად. მათ განცდა რომ საკუთარ სახლში არიან და დაავიწყდათ რომ ეს არის ხალხის სასამართლო. ხო, ნუ ახლა ეს არაუშავს 25 კლანის შევახსენებთ რომ ეს ქვეყანა არავის არავისთვის არ უჩუქებია და ქართველი ხალხის არის. ჩვენი ქვეყანა იმსახურებს ნამდვილად ნორმალურ სამართლიან დემოკრატიულ განვითარებას. ეს სასამართლო არავის საკუთრება არ არის, არც ჩინჩალაძის და არც მისი კლანის. ეს საქართველოს მოქალაქეების სასამართლოა და დარწმუნებული ვარ, რომ 26 ოქტომბერს იქნება ყველა ამ ძალიან სახიფათო გადაწყვეტილების პასუხი. კი ბატონო, და ზუსტად 26 ოქტომბერი რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც. ამაზე მიუთითებს ახლა პირდაპირ ეთერის კადრი, რომელსაც ჩვენ ახლა ვხედავთ. ეს არის განხილვა ამერიკის კონგრესში, სადაც სწორედ ამ წუთებში იწყება მსჯელობა საქართველოსა და მოლდოვაში მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებით. ეს არის სპეციალური მოსმენა, ქვედა პალატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ინიციატივით ტარდება ეს მოსმენა. მენა მომხსენებლები იქნებიან სახელმწიფო დეპარტამენტისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მაღალჩინოსნები, რომლებიც კონგრესმენების შეკითხვებს უპასუხებენ, სწორედ საქართველოსთან, ასევე მოლდოვასთან დაკავშირებით, და ეს იქნება ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი განხილვა, რომელსაც ჩვენ რა თქმა უნდა თვალყურს მივადევნებთ და მოგვიანებით შემოგთავაზებთ მთავარ განცხადებებს, რომელიც გაკეთდება კონგრესის აი ამ დღევანდელ სხდომაზე. ქაბატონო ეკა, და ბოლოს მინდა ზუსტად ამით დავასრულო 26 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობა, რომელსაც თქვენს გაუსვით ასევე ხაზი, რომ აი ეს ყველაფერი, არ ვიცი, აი ჩამოთვლაც კი შორს წაგვიყვანს, რაც ხდება დღეს ქვეყანაში, რომ ერთადერთი შანსია 26 ოქტომბერს დასრულდეს. აი ეს პოლიტიკური მოცემულობა, ის სურათი, რაც გვაქვს ახლა ოპოზიციურ ველზე, გასაგებია, რომ საზოგადოება მოტივირებულია, გვაძლევს ამის საფუძველს და გვაძლევს ამის გარანტიას, რომ კი 26 ოქტომბერი დასრულდება აუცილებლად. მოდით არ ვიყვი ოპოზიციის, ხო, საქართველოს მოქალაქეების გამარჯვებით. მე ამაში დარწმუნებული ვარ, ეს შესაძლებლობა, ეს შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ ჩვენი ქვეყნისთვის. აქ ოპოზიცია არ არის მთავარი და არც რომელიმე პარტია. აქ საქართველოს მოქალაქეების განწყობაა მთავარი, რომელსაც უბრალოდ ოპოზიცია უნდა ახმოვანებდეს. ამიტომ ყველასთან გვესმოდეს, რომ ეხლა პიროვნული რაღაცა სურვილები ვის რა უნდა, ეს არ არის მთავარი. ეხლა მთავარია ყველამ ერთმანეთს უთხრათ, რომ 26 ოქტომბერს უბრალოდ ყველა უნდა მივიდეს არჩევნებზე და ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ეს რეალობა, შეგვიძლია უკეთესი რეალობით შევცვალოთ. ეს ხალხი, ვინც 12 წელია უბრალოდ ყველაფერი აკადრა ქვეყანას, უნდა წავიდეს. უნდა წავიდეს ეს ხელისუფლება და ხალხმა გადაწყვიტოს, ვის ექნება დროებით ის მანდატი. მე იმედი მაქვს, რომ ქართულ ქარტიაში რა ჩვენ ჩავწერეთ და ხელი რასაც მოვაწერეთ, ამას შევასრულებთ. მე მჯერა რომ შეგვიძლია და გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ეს შესაძლებლობა ქვეყანას 26 ოქტომბერს ჰქონდეს. ამაში ვარ დარწმუნებული, თამარ, და რა ვიცი, ხა სკეპტიკოსებს მინდა უთხრა, და ვინც ინდიფერენტულია თუ უიმედოა, ყველაზე ცუდი მეგობარია, როდესაც არ გჯერა, როცა შენ წინ არის შესაძლებლობა. გადადგინე ნაბიჯი და გამოიყენე შანსი, რომელიც გაქვს შენი ქვეყნისთვის, შენი შვილებისთვის, შენი მომავლისთვის. მე ამის მჯერა და ამ პროცესს შეუწყობ ხელს მე და ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც გვაქვს ეს გამოცდილება, როგორ შეიძლება ეს მოხდეს. და მე ნამდვილად მჯერა, რომ ჩვენ 27 ოქტომბერს გამარჯვებას ვიზეიმებთ.